ღვინის ეროვნულ სააგენტოსა და ჩინეთის ქალაქ ნანჩანის ქართული ღვინის ცენტრს შორის მემორანდუმი გაფორმდა, ხელმოწერის ცერემონია თბილისში გაიმართა. დოკუმენტი მიზნად ისახავს ერთობლივი საგანმანათლებლო ღონისძიებებისა და პროგრამების განხორციელებას ჩინეთში ქართული ღვინის პოპულარიზაციის მიზნით. ნანჩანის ქართული ღვინის ცენტრის მშენებლობა დასრულებულია და ოფიციალური გახსნა უახლოეს პერიოდში. იგეგმება ცენტრი განთავსებული 1600 კვადრატულ მეტრ ფართობზე და სხვადასხვა დანიშნულების სივრცეებს მოიცავს.